Ma che sono, vi tengo per le bombe, guardini. Andà, c'è una qua, e io ti ambavi. Ho ricordato che ti ho riscritto le scienze. Che muriele si, pizza, sediamit. Free. Ciao. Che muriele si. Heinz ist Ketchup. Das heißt, ich habe und sag alles, ich gehe mal. Als Pizza, das ist viel. Sali ერთ ჯერად იყავა სამი ერთში. მოდი აბა გავსინჯოთ. პირველად ვიყიდე კარფურის შემწვარი ქათამი. ყოველთვის ჩემი წვავდი. უბრალოდ დღეს ვერ მოვასწრებდი. არ ვიცი რამდენი შეჭმა შევძლებ. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა 23000-ისთვის. ეს არის აღსანიშნავი და მუკბანგი. Danke, Miriam. Danke, Miriam, schön zu sehen. Mangez. Dresse-lui ça en plate. ვისაუბრეთ ჩვენზე, ძლიერ ქალებზე. გუშინ შევხვდით Facebook-ზე სტატია გაბრიელ გარსია მარკესის. არ ვიცი, რამდენად მართლა გარსია მარკესის დაწერილია. Тут зле калтан су копнак сурс азерко. Затя. Да. Абсолютно си мартла етера. Куян кали зле кали. Чем ты же стаи кюя?
მე ყოველთვის ბავშვობიდან ანუ ვიყავი გოგო რომელსაც უყვარდა ეპიცენტრში ყოფნა. სადაც რამე ხდებოდა, მეც იქ უნდა ყოფილიყავი. სახლშიც რომ არა დედაშვილობას თამაში, ჩემი არ იყო. ამიტომ აქტიურ მონაწილეობას ვიღებდი. დაიდა ჩემი საფლიაქში. ვიცოდი ყველაფერი რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა. ვეცნობოდი ადამიანებს. ამიტომ ძალიან კარგად ვიცი ადამიანების გარჩევა. ამიტომ რომ ძალიან ბევრი ცუდი ადამიანი ცდილობდა დაახლოებოდა თავს, რომელსაც აფთიაქი ჰქონდა და არ ყავდა კაცი. და მერე ეს არაფერი გამოსდიოდა, ხალის შეშლას ცდილობდნენ. საერთოდ არ ვიცი ეს ამბავი გენეტიკურია თუ არა, მაგრამ მე მთლიათ ჩემი ბებია ძალიან ძლიერი ქალი იყო. დედის მხრიდან ვამბობ, მამის მხრიდან არ ვიცნობდი. დედა ჩემი ძალიან ძლიერი ქალია, მაგრამ ძლიერი ქალები რთული ქალები ვართ. მეც თავს ძლიერ ქალად ვსული, რადგან ყველაფერზე წამსვლელი ვარ და ყველაფრის გაკეთების უნარი მაქვს. როცა რა თქმა უნდა ამის საჭიროება არის. თუმცა როგორც გითხარით, ასეთი ქალი ანუ არ არის მოსახერხებელი. კაცი არ უნდა იყოს სუსტი, ასეთ ქალთან რო იყოს, ან ძალიან ძლიერი უნდა იყოს. სულ ამბობ, კიდე კაი ძველ დროში არ დამებადე, როცა ქალებს კოცონზე წვავდნენ. თორემ ვერ გავჩუმდებოდი და ერთ-ერთი მათგანი აუცილებლად მე ვიქნებოდი ხო. ქალი ხარ და შენი ადგილია სამზარეულოში. ქალი ხარ და ხმარ უნდა ამოიღო. ქალი ხარ და ძალადობა უნდა მოითმინო. ეგეთი რაღაცები ჩემთვის წარმოუდგენელია. მე ვისდებოდი ოჯახში, სადაც ქალს არ აგინებდნენ. ბაბუჩემ საერთოდ არ იცოდა გინება. მე ვისდებოდი გარემოში, სადაც საკუთარი აზრის გამოთქმის უფლება მქონდა. თუმცა ვფიქრობ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, მე როგორი ვიყავი. იმიტომ რომ არ მქონოდა
ვეცდებოდი მოპოვებას და თუ ვერ მოვიპოვებნი, ვეცდებოდი გაქცევას. გოგოებო, არ მოითმინოთ, თავი არ დახაროთ. შელაწყობა, ძალადობა, გაუფასურება. შედარება. რომ აი ის ასეთია, შენ ასეთი ხარ. რომ ქალმა ეს უნდა ქნას. თქვენც არასდროს არ წაუყენოთ კაცებს ულტიმატუმი, რომ აი კაცი ასეთი უნდა იყოს, კაცმა ეს უნდა ქნას. ეს ყველაფერი არის აბსოლუტური სისულელე. ჩვენ ყველა ადამიანები ვართ. და ვართ ისეთები, როგორც ვართ. არ არის საჭირო, რომ შევეცადოთ ვიყოთ უფრო სუსტები. მხოლოდ იმიტომ, რომ ქალი ვართ. ამ პირიქით, კაცი იყოს ძალიან ძლიერი. მხოლოდ იმიტომ, კაცად დაიბადა. აუცილებელი არ არის. ძველ დროში რა მოდელიც იყო, იმით ვიცხოვროთ ადრე. გამოქვაბულში ცხოვრობდა ხალხი და სანადიროდ კაცები დადიოდნენ, იმიტომ რომ კაცს უფრო დიდი ძალა ჰქონდა ფიზიკური. მიზეზი იყო მხოლოდ ეს. მაგრამ დღეს ჩვენ მამონტის მონადირება აღარ გვჭირდება. და თუ გვჭირდება, უკვე ისეთი დროა, ქალებსაც შეგვიძლია მამონტის მონადირება. ამიტომ არ შეგეშინდეთ. მე ვთვლი, რომ რაც ჩემ შვილებს, ბიჭებს უნდა ქონდეს, განათლება, ხონება, ზუსტად იგივე ეკუთვნის ჩემ შვილს გოგონას. და ძალიან არასწორად მიმაჩნია ეს შეხედულება, გოგოა გათხოვდება წავა. გოგოზე არასწრუნავე მიმდენად. არა და გოგო უნდა იყოს გაზრდილი სიყვარულში და უნდა იცოდეს, რომ ძალიან უყვარს მამას, უყვარს ძეძას. უნდა იცოდეს, როგორია ნორმალური მოქცევა. უნდა იცოდეს, რომ არ მოითმინოს ძალადობა, არც ფიზიკური, არც ფსიქოლოგიური. ამიტომ რომ ძალიან ხშირად როცა ჩაგრავენ და გაბურინდებენ, თითქოს თან გამოწმებენ, ანუ რამდენი ატანა შეგიძლია. თუ იცის ადამიანმა, რომ დაგჩაგრავს და შენ მაინც მოითმე, იმიტომ რომ წასასვლელი არ სადგას, მას შეუძლია ძალიან ცუდ ფატალურ შედეგამდე მიიყვანოს. ამიტომ ჩვენ ქალებს უნდა ქონდეს წასასვლელი, თუ საჭიროა. არავის არ უნდა შევეწყოთ. უფრო სწორად,
უნდა შევეწყოთ, მაგრამ ეს არ უნდა იყოს სამხრივი. ჩვენ შვილებსაც ჩვენამდე ვასწავლოთ, რომ დედა ადამიანია, დედასაც ჭირდება, დედასაც უნდა. თავისით ადამიანმა შეიძლება ეს ვერ გაითვალისწინოს. მე მყავდა ერთი მეზობელი, ძალიან ბრძენი ქალი იყო. ეგ ამბობდა ხოლმე, რომ თუ შენ საკუთარ თავს პატივი არ ეცი, პატივს აქცემს არავინ. ადამიანი და ეს მართალია, სამწუხარო მე მართალია. ნათალამელა ხოდა იქეთერა ძლიერი ქალი არ მოითმენს, არ შეეწყობა, რომ ძლიერ ქალს თავის ცხოვრება აქვს, თუ წახვალ გააგრძელებს. ჭკვიანი და ძლიერს მე ერთ კონტექსტში განახლა. მე ვიცი ქალები, ვინც უმაღლესი მათემატიკა იცის და ვინც ყოველდღიურ ცხოვრებაში არა პრაქტიკული. ზუსტად ისე როგორც კაცები, მეცნიერი კაცი, ზოგი საერთოდ არ არის ყოველდღიურობაში პრაქტიკული. მაგრამ ქალებს უფრო სხვა თვალით უყურებენ. ქალისგან მოითხოვენ, რომ ოჯახი ქონდეს. ოჯახის ხოლმე ძალიან კარგია. მაგრამ ეს არ არის აუცილებლობა. თუ შენ გინდა, რომ შენ ცხოვრება მეცნიერებას მიუძღვნა, ან თუ შენ გინდა, რომ ჯერ სასურველი ადამიანი იყო, ესე იციან თითქოს, აი უკვე ამდენი წლის ხარ და არ უნდა გათხოვდე, ყველა შენი კლასელი გათხოვდა და შენ რაღაც ელოდები. ჩქარა მინდა შვილიშვილები. ეს რა არის? ეს ახლობელია ხო კიდე? ზოგი საერთოდ ყვავი ჩხიკის მამი და გეუბნება, რომ არაპირა, რასაპირებ არ თხოვდები. ძალიან არ მიყვარს ეგეთები. მე გავთხოვდი პირველი წელიწად ნახევარი კონცენტრაციებს ვსვამდი. ხოდა ჩემი ნათესავი ქალი თავს მოვალით თვლიდა, რომ კვირაში ერთხელ დაერეკა, გადაემოწმებინა ვსულად ვიყავი თუ არა, და რადგან არ ვიყავი, დავემშვიდებინე, რომ არ აუშავს, ჩირალდრია და ერთი წელი მაინც მაქვს შანსი, რომ დავორსულდები თუ არა და მე ექიმი დამჭირდება. მაშინ პატარა ვიყავი. აბა ეხა მითხას ვინმე მეკეთი რამე. ჰა. ისე პასუხს დაუბრუნებ, რომ უკმაყოფილო თვითონ დარჩება. ეგ არის ხოლმე ძალიან სასაცილო. უზრდელი ადამიანები, რომელიც თავს ზედმეტის უფლებას აძლევენ, როცა პასუხს უბრუნებ, უკმაყოფილო ვერ რჩებიან. მეუთო ჩემო, როგორ დაუბრუნდეს პასუხი? ასე რომ ჩემო ძვირფასებო,
არასდროს არ ჩამოეკიდოთ არავის კისერზე. თქვენი ფასი იცოდეთ. Да, არ მოიქმინოთ. შეურაცხყოფა, სავარდობა. ერთი აღწერი. არ არის მოსათმენი. Миравит сакутар тавс. Сакутар гулс. Моусминет. Да. Ис ყოველთვის სწორ გზას ნიგანიშნებ. ყოველთვის. გულის ღრმაში ჩვენ ყოველთვის ვიცით რა არის ჩვენთვის სწორი. არ ვარ მქონოდა. შეიძლება შემეჭამოდიეს მთლიანი. ერთხელაც ცადო. მაინტერესებს გავკაჭავ თუ ვერ გავკაჭავ, აღებდი. არ დავაძალებ ჩემ თავს. რა მაინტერესებს? მე სადიყო დიდი. არ შეგეშინდეთ. იქ იყო ერთი ძალიან მაგარი ფრაზა. ეან ქალს არეშინია გამოხატოს ბრაზი წენა ტკენა ან შიში იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი ნორმალური ადამიანური რამეებია და 100%-იანია ანუ თუ შენ ბრაზობ ეგ იმას არ ნიშნავს რომ შენ ქალი აღარ ხარ ეგ იმას ნიშნავს რომ შენ გაბრაზებული ქალი ხარ ანი აღ მაგარი თეთრი ხორცი ხალხი თუ არ მიყოს ყველა ნაწილი შევჭამა თეთრი ხორცის გარდა და იმ ბარკლისკენ მე ერთ არხი გავაკეთე მას მე მიპოვე ხალხი ვისაც თეთრი ხორცი არ უყვარს იქამდე ჩემს გარშემო ყოველთვის იყო ხალხი, ვისაც პირიქით თეთრი ხორცი იყოს და მე რომ მიყარს ეს წითელი ხორცი ბარკალი და ეგენი. თა, ვაფშე არ ვარდა. უფრო გემრიელი იყო. ძალიან გემრიელი ჭამე. ფრი ფანტასტიკა. ერთი დიდი ჭიხა წყალი და ამშვენებს ამ ყველაფერს. მოკლედ მეგობრებო, ევამაც მომაკითხა. აი ასეთი გემრიელი მუკმანგი გამოგვივიდა მე და თქვენ. თუ მოგეწონთ, დალაიქეთ. თქვენ აზრებს ველოდები კომენტარებში. გამოიწერა ხი თუ აქამდე არ გამოგიწერა, იმიტომ რომ 24000 სათვლა დავიწყეთ. იოჰოჰო, მე და თქვენ. ეს ჩვენი ერთად დამსახურებაა ჩემი და თქვენ. დიდი მადლობა. ძალიან მიყვარხართ. უზომოდ კოცნი. გეხოვით. და თავებით გემშვიდობით. ბაკა.